Vuk'a salmıyor bit bit ya bu. Kamar Cuba, Kamar Cuba. Kamar Cuba, Kamar Cuba. Ama Rogor Akat. Kargat, Tava Drogor Khan. Tava Drogor Khan, Tava. Madluba, Madluba. Bir cevap, Trevan de lekciyazı, onda şevist alot, Sult Mepen'e bir şey suladı. Kart kakhuri. Bir olik şey orisit kut get, utam sakalubli şey sahip. Şemde Movis minot, çanat eri da, uku yamiş şemde gadavide tuşu alot sakalubli şey sağlazı. İvadon. Ez sakalubli sürül deba, Sult Mepen'e bir ciruazı. Cire şey sulist roz, Movedi takonuysetiz natsulad. Ez nimuş imitariz, gamorçe uli. Bütçe borum. Ama sorulur sakartoloşu, şesladı, zöli sanatı çanatları yar mıgıp oyba. Her şey mıkça. Rodi sat kartolu sayıklısı galobiz meşhudet omim zadde bu da gamosat semat. Redaktorema, gelatis kolis şesladı hangi saşu alebit gaat kosta, asa mevret kart kahuri şesladı. Ne çemi hazırı zaliyan kargi nimuşi gamo vida. Ta interesu o zaman. Ya, ekla movis finot bütçe borum sakalubli çanatları. Asrulubs, ansavuli patara kahim. Da tan gavaziyarep ekrans rom tvali miade imot კარგი საგალობელია. ლამაზია ძალიან, მაგარია მართლა. ამ პატარა საგალობელია, მაგრამ ძალიან ისეთია რა, ლამაზი. ბიჭებო, ახლა გადავიდეთ საგალობლის გარჩევაზე. ზურა, მოდი ტონი მოგვეცი და გავარჩიოთ პირველი ხმა. ხო ხედავთ კარგად? კი, კი. Zali
კარგი, ძალიან კარგი, ძალიან კარგი. ეხლა მეორე ხმა გავარჩიოთ. ანდრია, ჩართიება მიკროფონი. ის მისხო ჩემი ხმა. კი, ტონი გარჩულოთ, აბა მიდი მოგოჩი ტონი და დაიწყე მეორე ხმა. იგი იმდენად აღარ ურტყავ ანდრია, მაგრამ კიდევ უფრო ცოტა გაამღერე. შედარებით გაამღერე ფიგერა, კარგი? ძალიან გაქვს და ფიქსირებული. ვაი, ხლა ბანი მოსინჯოთ. ბანზე გადავიდეთ. შოთა დაიწყე აბა ბანი. მოგოჩი ტონი და დაიწყე ბანი. ჰა ფა ჰა მა ti o o pa lo o sa li ta she მოიცადე? მოიცადე. აქ სეკუნდა. შენი ტერციაზე ახეთი. ზა აბა აქედან. ზალი თა შე შენი ცადე ერთ წუთი. აა შენაც რომ გააგრძელო საბა, ერთ წუთი დავწიო ნოტი. მიდი აბა და დავიწყებ. მიდი. ო გალობდე თავაკე თე ძლი არგით ბიჭებო. გონი არ არის გაუგებარი არაფერი. ეხლა ესეთი დავალება მაქვს თქვენთან ბიჭებო. არა, არაფერი. მინდა რომ ჩამიწეროთ სათითაო ხმა?
დაადოთ ერთმანეთს ესმები და გამომეგზავნოთ და ყველაზე მეტად რომელიც მომეწონება ამ ვიდეოს დაურთავთ მოკლედ. აბა დაგემშვიდობებით, კარგად იყავით და წარმატებებს გისურვებთ. კარგად, გოჩა. იმედია მალე შევხვდებით აუდიტორიაში და იქ გავაგრძელებთ ჩვენ სპეციალიზაციას. აბა გოჩა. Yeah.